სეზონური ვირუსები კახეთში შემთხვევების რაოდენობამ შედარებით დაიკლო, თუმცა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის კახეთის ოფისის ხელმძღვანელის განმარტებით. რეგიონში სხვა ვირუსებთან ერთად ჯერ კიდევ ფიქსირდება COVID-19 შემთხვევებიც. სეზონური ვირუს ძირითადად მაღალი სიცხე, ცხვირიდან ჩამონადენი და ხველა ახასიათებს. ნელი ხიზანიშვილი მოქალაქეებს ურჩევს მსგავსი სიმპტომების შემთხვევაში მიმართონ სპეციალისტს, არ დაიწყონ თვითმკურნალობა და მოერიდონ ანტიბიოტიკების მიღებას. აიცხებ კოვიდით, რომ კოვიდი კლებაზეა და ასეთი პანდემიის დაწყებიდან ასეთი მცირე რაოდენობის შემთხვევები არც ქონია და წინა კვირა საერთოდ კოვიდის შემთხვევების გარეშე გავიარეთ, მიმდინარე კვირაში ქონდა მხოლოდ 3 შემთხვევა. რაც შეეხება გრიპს და სხვა გრიპის მაგვარ დაავადებებს, ესეც იცით, რომ უკვე ფაქტიურად ეს არის სეზონური ვირუსები და აქედან გამომდინარე ეს სეზონიც გვეწურება უკვე აპრილის ბოლოს. 4-ვე ინდიკატორის კლება გვაქვს, უკვე მეორე კვირა სტაბილური კლება გვაქვს და არანაირი განსაკუთრებული სეზონისგან განსხვავებული ტენდენციები არ აღინიშნება. ერთეული შემთხვევები, რა თქმა უნდა, რჩება არის. როგორც მოგეხსენება, წელს ძირითადად აგრიპის H1N1 შტამი იყო დომინანტური მიმდინარე წელს, თუმცა ეს შტამიც ფაქტიურად უკვე კლებაში წავიდა. გრიპი იწყება მწვავედ და მაღალი სიცხით იწყება და რა თქმა უნდა, თუ ეს ბავშვებს ეხება, განსაკუთრებით აუცილებლად ექიმს უნდა მიმართოთ მაღალი სიცხის შემთხვევაში. რაც შეეხება სხვა ვირუსებს, ისინი ძირითადად ნაკლებად მწვავედ მიდის ხოლმე და ის არის ჩვეულებრივი სეზონური ვირუსებისთვის დამახასიათებელი, როგორიც არის ცხვირიდან ჩამონადენი, ცხვირში გაჭედილობა, სიცხე, ტკეყელის ტკივილი, ხველა და ასე შემდეგ.